la politică am tăuit. Are economie politică. Arvici, arvici. Vershov, arvici. Martalenki tot verge tot. Vershov, nu arvici. Is magalitat, ai magalitat, is magalitat, ro. Saubromero, ჩვენ აი უნდა თქვან ეს სინანულით სამწუხაროდ ჩვენი ეკონომიკური ზრდა არ არის 5%-ზე მეტი. არა ისე რომ ჩვენი 5%-იანი ზრდა არის ყველაზე მაგალითად რეგიონში ვარ პირველი. რა ვიცი ახლა მე რომ მაგალითად 5%-ით მოუმატო ხელფასი ჩვენს თანამშრომლებს შეიძლება გამლახო. იმიტომ რომ 5% არ არის 5% საქართველოს ეკონომიკა რო 5% იზრდებოდეს როდის ჩვენ გავიზრდებით როდის ჩვენ საშუალო ეკონომიკის დონეზე გადავალთ უნდა არ არის ეს ჩვენი ინტერვიუთი ახლა რამდენი ისე რომ ზოგს ეწყინება ზოგს გაეცინება ზოგს ის არ უნდა წინდეთ რა პრობლემა არის როდესაც ადამიანი ჩვენ და მიუჩვენ აი საქართველოს ძირითადად ურთიერთობა რაზე დგას, ხო? სიმართლეზე ხო არა დგას? დგას მიქროლობაზე. ურთიერთობა დგას მიქროლობაზე და მოფერებაზე და რაღაც ხშირ შემთხვევაში ტყურზე. აი ბიზნესსა და ხელისუფლებას შორის. ბიზნესსა და ხელისუფლებას ურთიერთობა არა აქვს. ისეთი აი აბარახტია. რაზე ხო გემლე ხშირ შემთხვევაში მიქროლა, რა თქმა უნდა. ვაქებთ, იმიტომ რომ რაღაცა გამოვტყუოთ, მე ის იმას არ ეწყინოს.